რა სახის კიბერშეტევა განახორციელდა და რომელი კომპანიის მიმართ? ინდო შედევა განხორციელდა რუსთავი ორის ვებ გვერდის ოფიციალურ საიტზე. და მიზანი რა იყო? მიზანი იყო რომ დამეთკინა როგორი დაცვა ქონდა რუსთავი ორის ვებ გვერდს ასეთი სახის კიბერშეტევის მიმართ. გამოვლინეთ ტელეკომპანია რუსთავი ორის ვებ გვერდზე განხორციელებული კიბერშეტევის ჩამდენი პირი. მისი საცხოვრებელი სახლის შრეკისას ნიტკვიცებად ამოვიღეთ კომპიუტერული ტექნიკა, რომელზე დანიშნულია შესაბამისი ექსპერტიზა. გამოძიება კომპიუტერულ სისტემაში უნებართო შეღწევის ფაქტზე მიმდინარეობს.